მიზაყენია ფერადკანიან მამაკაცთან ერთად საკუთარ კლიპში სექსუალურად აცეკდა. სიმღერა Me No Love Man თავად მომღერალს და ბრიტანელ მუსიკოს სკალს ეკუთვნის. ვიდეორგოლის რეჟისორი ლაშა ცერიაშვილია, ქორეოგრაფი კი ირაკლი ფიფია გახლავთ. გადაღებები ერთი თვის განმავლობაში გრძელდებოდა. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა არის. Официально чавде მთელი ჩემი ენერგია, потому что это ჩემი პირველი კლიპი. Да, ძალიან დიდი ენერგია დავუთმე, რომ გამოსულიყო ისეთი, როგორიც მინდოდა. მე მგონი კარგი გამოვიდა, იმიტომ რომ ერთობლივი ნამუშევარია ჩვენი, ერთი ძალიან ბევრი იდეები დავყარეთ და იდეაში ალბათ მაყურებელი რომ ნახავს, მგონია რომ დადებითი ემოციები და რაღაცა ცოტა არაქართული გამოგვიდა. მე ვფიქრობ ვინც ასე თუ ისე ახლობლობაში ვინც ნახა, ყველა ეგთქვა და დიდი მედი მაქვს რომ მაყურებელიც იგივე სიტყვას. დასთან მუშაობა იყო ძალიან მაგარი, რომელიც მეც გამიყავდა. იზანუ და მირეკა რომ წყარო ბრაიანი მინდა რომ იყოს შემი კლიპს. ათკი ოშე ათდაო ფიქდა, ოშე ეგრე უტარი კი მოვალო. და ძალიან გამიყავდა და ძალიან კარგი კლიპია. ყველაფერი, აი კოსმებით დამთავრებული, ყველაფერი არის თავისი გაკეთებული. ერთი პერიოდი კი მე დაიწუწინა რომ ძალიან დავიღალიო, მაგრამ მე დავამშვიდე რომ ამით უნდა იამაყო. მე ვთხარი რომ ყველაფერი გააკეთე შენით, დაიხარჯე ბოლომდე და ეს არის სამაყო, რომ შენის შესძელი მეტი. ტრადიციულად კლიპის პრეზენტაციაზე ლიზას მეგობრები, კოლეგები და ოჯახის წევრები შეიკრიბნენ, რომლებმაც მომღერლის ნამუშევარი დადებითად შეაფასეს და მას წარმატებები უსურვეს. ვლოცავ ჩემს საყვარელ მეგობარს, ჩემს უნიჭიერეს, უმოქნილეს, უსექსუალურეს და უსაყვარლეს ლიზას დღევანდელ დღეს და არ ვიცი ეს იყოს ისეთი სტარტი, რომ სულ მალე MTV-ზე გვენახოს ესეთი და კიდე უფრო მაგარი კლიპები მისი შესრულებით. ლიზა ყენია ჩემთვის არის, ფიქრობ რომ ყველაზე კომერციული არტისტი შეიძლება იყოს ლიზა ყენია, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ საქართველოს ფარგლებს გარეთ. შესაბამისად დღეს ველოდებოდი რა თქმა უნდა რაღაცა განსაკუთრებულს და იმედებით გამიმართლა. მიმაჩნია რომ ერთად მთლიანობაში პოპ-არტის ზუსტად ესეთი თვისებები უნდა კონდეს, რომ აი საერთაშორისო იყოს, იმიტომ რომ როგორც მაგრამ ღერის ისეთივე ლამაზია და ისეთივე მოქნილია. ლიზას ყურადღება არც აქამდე აკლდა, თუმცა რამდენად მარტივად შეძლებს გულშემატკივრებისა და საზოგადოების კომენტარების მოგერიებას, ეს არავინ იცის. თუმცა ფაქტია, რომ თამამი მოძრაობები ცოტა სიშიშვლით მომღერალს უკვე მოუწონეს.